სასამართლოში საქმის წარმოების ერთიანი სისტემა ჩამოყალიბდა. ამიერიდან სარჩელის შეტანა, მოწმეთა დაკითხვა და სასამართლო პროცესის მთელი მიმდინარეობის ნახვა ელექტრონულად იქნება შესაძლებელი. ამ სერვისის სარგებლობის შემთხვევაში ადვოკატს აღარ მოუწევს სასამართლოში მისვლა და საქმის წარმოება ოფისიდან შეეძლება. სერვისის მომსახურება ფასიანია, მომხმარებელს მისი ერთჯერად დაინსტალირება 60 ლარი დაუჯდება ხოლო. ყოველთვიურად სააბონენტო მომსახურების საფასურს გადაიხდის. Სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებს გავაცნოთ ახალი მოდული საქმის წარმოების ელექტრონული პროგრამის და ეს მათთვის განსაკუთრებით საინტერესო იქნება, იმიტომ რომ თუკი ამ მოდულს ისინი კარგად შეისწავლიან და თავიანთ ოფისებში განათავსებენ, მათ შეეძლებათ ელექტრონულად ოფისიდან გაუსვლელად სასამართლოში საქმის წარმოება, სარჩელების გამოგზავნა, პასუხის მიღება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემი აზრით მათთვის ძალიან მისაღები იყო, ძალიან ბევრ შეღავათთან არის ეს დაკავშირებული.